რა იქნება რუსული კანონის ფასი ივანიშვილისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის, საქართველოსთვის? ბრიუსელში სულ უფრო ხშირად ისმის მოწოდება ოლიგარქის დასანქცირებისკენ. ეს მოწოდება მოხვდა კიდეც ევროპარლამენტის რეზოლუციაში, თუმცა ოლიგარქის სანქცირებაზე მეტად საგანგაშოა უვიზო რეჟიმის გადახედვაზე საუბარი. ამ მსჯელობამდე კი ევროკავშირის წევრი ქვეყნების წარმომადგენლები მივიდნენ სწორედ ივანიშვილის მიერ მობრუნებული რუსული კანონის გამო. რადიო თავისუფლების ევროპის ბიუროს რედაქტორი რიკარდ იოზვიაკი, რომელიც ინფორმირებულია ჩების შეხვედრის შესახებ, ამბობს, რომ სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციის შეჩერება არ არის გამორიცხული და განიხილება ყველანაირი ზომა. გიორგი კიკაბიძე გვიერთდება პირდაპირ ეთერში ამ თემით. დიახ, რამდენად რეალურია ვიზა ლიბერალიზაციის დროები შეჩერება? ამ კითხვაზე ჩვენი რესპონდენტები აცხადებენ, რომ ეს შესაძლებელია და ამის პრეცედენტიც არსებობს. გარდა ამისა, საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტები აქცენტს აკეთებენ ფულადი დახმარების შემცირებაზეც და ამბობენ, რომ ამ მიმართულებითაც შესაძლოა ევროკავშირმა შესაბამისი ზომები მიიღოს, რადგან რუსული კანონის მიღების შემთხვევაში საქართველოს საბოლოოდ იტყვის უარს ევროპულ ღირებულებებზე და იმ პრინციპებზე, რაზეც ეს გაერთიანებაა დაფუძნებული. ალბანეთი, რომელიც კანდიდატი ქვეყანაა, შეუჩერეს ვიზა. ეს კავშირში არ არის ეს ორი საკითხი. შეიძლება იყო კანდიდატი ქვეყანა და არ ქონდეს უვიზო მიმოსვლა. სრულიად შეუძლიათ განიხილონ ისე, რომ ირღვევა ფუნდამენტური უფლებები ქვეყანაში, ადამიანის ფუნდამენტური უფლებები და შეარჩევან უვიზო მიმოსვლა. ეს აბსოლუტურად არ წარმოადგენს სირთულეს ევროკავშირის წევრი ქვეყნებისათვის, თუ იქ ესეთი ნება იარსებებს და ნება იარსებებს იმ შემთხვევაში, თუ მათ დაინახეს, რომ საქართველო უხვევს ევროინტეგრაციის კურსიდან, ხდება დემოკრატიული ღირებულებების, ვთქვათ, იგნორირება საქართველოსთან მიმართებაში, არ არის გამორიცხული, რა თქმა უნდა, რომ გარკვეული პროგრამები შეჩერდეს და პროექტები შეჩერდეს. ანუ საბოლოო ჯამში 15-20%-ით მაინც შემცირდეს ევროკავშირის დაფინანსება, მათ შორის ძირითადად, რომლებიც სწორედ ემსახურება რაღაც საბიუჯეტო პროგრამებს, მათ შორის მაგალითად იგივე სიპების დაფინანსება, რომელიც ევროკავშირის პროექტებით ძალიან ბევრი სიპი, სამთავრობო სიპი ფინანსდება. პირდაპირი მინიშნებები გვაქვს, პირდაპირ საუბარი ამაზე ღიად გვესმის განცხადებები, რომ გამორიცხულია, ხო, რომ მოლაპარაკების პროცესი დაიწყოს საქართველოსთან, უკავშირ გაწევნას, მაგრამ ასევე მოხდება უკვე არსებული ფორმატების გადახედვა. ეს გასული ფორმატებია, ეს არის კანდიდატის სტატუსი, რომელიც შესაძლებელია შეჩერდეს, ანუ ასეთ მექანიზმით არსებობს კანდიდატის სტატუსის შეჩერების მექანიზმი და ასევე შესაძლებელია მოხდეს სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციასაც, მამან იქონიოს გავლენა და მოხდეს ასევე სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციის შეჩერებაც. ესეც ასე ვთქვათ, მექანიზმი ამისი არსებობს, ამიტომ საოცრებელია მხოლოდ და მხოლოდ 14 ქვეყნის თანხმობა 27-დან. ანუ ეს გაცილებით უფრო მარტივი პროცესია, ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია, მხოლოდ 14 ევროკავშირის წევრი ქვეყანა არის საოცრებელი იმისათვის, რომ ეს პროცესი, სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციის მექანიზმის შეჩერების პროცესი ამოქმედდეს. გამჭვირვალობა ვერასოდეს შეუშლის ხელს ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს პირიქით თანხვედრაში, ეს ყველაფერი, ეს უკვე კახა კალაძის შეფასება. ის და ქართული ოსნების სხვა ლიდერები დარწმუნებულები არიან, რომ რუსული კანონის მიღებით ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს საფრთხე არ დაემუქრება. განცხადებები, რაც კეთდება უცხოეთიდან, ეს არის თვალებში ნაცრის შეყრის მცდელობა, თეთრზე შავის თქმის მცდელობა, მაგრამ საზოგადოება ხომ ყველაფერს ხედავს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დღეს დასავლეთს იმაზე დიდი ინტერი არ ყავს, როგორც თავიანთი წარმომადგენლები, თავიანთი განცხადებები. ისე არავინ უწევს დისკრედიტაციას დასავლეთს, ევროპას, როგორც ეს კონკრეტული ადამიანები. გამჭვირვალობა ვერასდროს იქნება დემოკრატიული პროცესების წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯი. გამჭვირვალობა ვერასდროს შეუშლის ხელს ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს. პირიქით, თანხვედრაშია ეს ყველაფერი. თუ ამ კანონის მიღებამდე ზოგადად პროცესების განვითარებამ რაიმე ისეთი წარმოშვა, რომელიც არათუ გამჭვირვალობას გულისხმობს, არამედ გულისხმობს საქართველოს ინტერესების წინააღმდეგ ორგანიზებას, სახელმწიფო რესურსის გასაკვირველი, ამასთან დაკავშირებით შეიძლება მკაცრი ზომებიც მიიღო, მაგრამ ფაქტია, რომ ეს კანონი არ ემსახურება არანაირ სიმკაცრეს, გარდა იმისა, რომ ადამიანები, ვინც ხარჯავენ მილიონებს იმისათვის, რათა თავის ქვეყანაში დესტაბილიზაცია მოახდინონ, და პასუხისგებლები იყვნენ თავის საზოგადოების წინაშე. და გაცილებით უფრო რბილია ეს კანონი, ვიდრე თუნდაც ის პროექტი, რომელსაც დღეს კანადა იხილავს, ან საფრანგეთი, მით უმეტეს, და განსაკუთრებით კიდე ევროპის ქვეყნების დასახელება შეიძლება, და რასაკვირველია, ამერიკის შეერთებული შტატების კანონიც გაცილებით უფრო
მკაცრი არ შეიძლება ამასთან დაკავშირებით რაიმე უსამართლობის ისეთი ხარისხი ვიხილოთ გამორიცხულია და როგორც მოისმინეთ ქართული ოსნება პრობლემას და დაბრკოლებას საერთოდ ვერ ხედავს ამ გზაზე მიაჩნიათ რომ რუსული კანონი არ იქნება დაბრკოლება ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესისთვის თუმცა ამ რიტორიკას ცოტა ხნის წინ პასუხი გასცა გოჩა ჯავახიშვილმა საფრანგეთში საქართველოს უკვე ყოფილმა ელჩმა რომელმაც გადადგომის შესახებ ოფიციალური განცხადება სწორედ რამდენიმე წუთის წინ გავრცელა გიორგი მადლობა გიორგი კიკაბიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში